Ცემასკრივ აგრძელებთ ძალიან საინტერესო თემით. ვისაუბრებთ გერმანულ კოსმეტიკურ ბრენდ სებამედზე, რომელიც ექსკლუზიურად PSP-ს ქსელშია წარმოდგენილი. სებამედი გერმანული კომპანიის სება ფარმას კოსმეტიკური ხაზია, რომლის ყველა ინგრედიენტი მხოლოდ გერმანიაში იწარმოება. უფრო დეტალურად სებამედის ბრენდის შესახებ ჩვენი სტუმარი ისაუბრებს ქალბატონი სოფო რევია, სებამედის ბრენდ მენეჯერი საქართველოში. მოგესალმებით ქალბატონო სოფო. ჩაიბიძე რა მე ორ სოფოს შუას ზიხარ. კი, და ჩემ საყვარელი PSP-ს საყვარელი სებამედის უკან. მოგვიყევით უფრო მეტი ბრენდის შესახებ, ეს არის გერმანული ხარისხი, რომელიც ყველაფერზე მეტყველებს. სებამედი გერმანული ბრენდია, განკუთვნილია მთელი ოჯახისთვის. აქვს როგორც მოზრდილების ხაზი, ასევე ბავშვების ხაზი. რაც მთავარია სებამედში, pH-ში 5.5-ის ტოლია, ყველა პროდუქტს აწერია. და რას ნიშნავს ესე, აი მარტივად რომ გითხრათ, როდესაც pH-ია დარღვეული კანზე, ამ შემთხვევაში არის სხვადასხვა პრობლემები, აკნე, სიმშრალე და ასე შემდეგ. და სებამედის გამოყენების შემთხვევაში pH-ში თქვენი 5.5 იქნება და შესაბამისად პრობლემებიც ნაკლები გექნებათ. ანუ აბალანსებს ამინიჭერებას ჩვენს კანში, ხო? თვითონ ასორტიმენტზეც რო გითხრათ, რამდენად მრავალფეროვანი არჩევანია, აქ ხო მცირედია წარმოდგენილი. საკმაოდ მრავალფეროვანი ასორტიმენტი აქვს და რა თქმა უნდა ყველაფერი აქ არ გვაქვს წარმოდგენილი. აქვს შამპუნები, აქვს შხაპის გელები, აქვს სახისმოვლის უამრავი საშუალებები. შხაპის გელებზე რაც შემიძლია ვთქვა, ყოველ წელს სებამედი უშვებს ერთ ახალ შხაპის გელს და ამჯერადაც ეხა გვაქვს წარმოდგენილი, რომელიც ჯერ გაყიდვაში არ გვაქვს და ძალიან მალე იქნება საქართველოში, მაყალი და პიცნა არის. საკმაოდ ისეთი სუნი აქვს, აი თითქმის ყველა მომხმარებლისთვის მისაღები იქნება, ნეიტრალური და სასიამოვნო და საფხულის სუნი აქვს. ვაპარაკობთ ზაფხულზე, ყველაზე აქტუალური ზაფხულში მე მგონი მაინც სახის გამცავები და დეზოდორანტები არის. მე მგონი ყველაზე დიდი პოპულარობით ეს ორი პროდუქტი უნდა სარგებლობთ. სახის გამცავების ფართო ასორტიმენტი გვაქვს, გვაქვს სახის მზის გამცავები, გვაქვს სხეულის მზის გამცავები და რაც შეეხება სახის მზის გამცავებს, შემიძლია გითხრათ, რომ ეს მარტო ზღვაზე, როდესაც გასაროჯოთ მივდივართ, მაშინ არ უნდა გამოვიყენოთ, არსებობს აი გაზაფხულდა, როდესაც თქვენ სისხივები აქტიურად არის. სამ შემთხვევაში პიგმენტური ლაქები, სკენ მიდრეკილი კანი, ვისაც აქვს და ჩვენი რეკომენდაციებით 12-ვე თვე უნდა გამოვიყენოთ, განსაკუთრებით მათ, ვისაც აქვს პიგმენტური ლაქები, სკენ მიდრეკილება აუცილებელია. ზუსტად მაგის თქვა მინდოდა და არის 50-იანი, არის 30-იანი და ამ შემთხვევაში კანის ფერზე არის ამოკიდებული. მომხმარებელს, რომელსაც მუქი კანი აქვს, რა თქმა უნდა 50 ფილტრიანი დაცვა არ შეიძლება და 30-იანს და დაბალ ფილტრიანს გამოიყენებს, ხოლო რომელსაც ძალიან ღია ფერის კანი აქვს 50 პლუსი და 50. შემიძლია ყოველდღურად გამოვიყენო როგორც დამატენიანებელი, ამას ემატება ის, რომ 50%-ით მიცავს ზისხივებისგან, მე რომელსაც პიგმენტური ლაქებისგან მიდრეკილება მაქვს. მიდრეკილი ვარ, ამისთვის კარგი და არის კიდე საბავშო ხასში. კი ბატონო, თან უპირატესობა კიდე ვის აქვს, რომ სახის მზის დამცავი კრემები ზოგი არის ძალიან ესეთი სქელი ტექსტურა, რომელიც ძნელად იწოვება, თეთრ ყვავს ტოვებს, ეს ძალიან მარტივად შეიწოვება კანში რამდენიმე წამში. რაც შეეხება ბავშვებს, ნუ ბავშვებისაც გვაქვს დიდი ასორტიმენტი, გვაქვს ბავშვის ყველა პროდუქტი გამოიყენება სახეზეც და სხეულზეც. ეს არის მშობლის სურვილზე, როგორი ფორმა უფრო მოსწონს, ლოსიონის, სპრეის თუ კრემის ფორმა. ესაც SPF-ების მიხედვით, ფაქტობრივად ამ შემთხვევაშიც ბავშვების კანის ფერზე არის დამოკიდებული, რამდენ SPF-იან სიხმარს. სპრეის ფორმა თან სახელის უახლოება და ყველაზე მეტად მოსწონს, ბავშვები თვითონაც იყენებენ ხოლმე ამას. მაგრამ პატარა უფრო იოლია სპრეის ფორმა. კი ბატონო, და ესაც რა თქმა უნდა ადვილად თან წყალგამძლეა, რაც მთავარია, ბავშვები იმდენად ხშირად ჩადიან და ამოდიან. წყალგამძლეა და 2 საათში ერთხელ შეგვიძლია რომ დავამადოთ. აი ეს არის ხო, აქ ხედავ სპრეის. ეს სიახლე კარის სპრეის მინდა დასა რა after sun-ი მზის შემდეგ ადრე არისო პოპულარული და ახლა ესე მიხარია დამკვიდრდა, როდესაც გაიрудჯები აუცილებლად after sun-ი, ანუ მზის შემდეგ კანის მოვლის რუტინა უნდა დასრულდეს ამ საცხით და კანი დავიტენიანოთ და ზუსტად ის pH-ში უნდა აღვადგინოთ სხეულის კანზე და სახეზე და აი აქ არის წარმოდგენილი ეს საშუალება. სებამედის after sun-ში შედის მენთოლი
და რა თქმა უნდა აქვს დამამშვიდებელი ეფექტი და თუ მაინც მოხდა ისე რომ დავიწვით კანი ამ შემთხვევაში ძალიან ეფექტურია აი წამებში ამშვიდებს კანს ატენიანებს კვებავს და თან რაც თავარია ნუ რუჯი ყოველთვის სასურველია და უნარჩუნებს ინარჩუნებს და კარგი ფერი რო ჩაკას ამას აკეთებს მამაკაცებს რომ დაგვაინტერესოს ისეთი ამბიცით გეკნებათ სებამედში შამპუნები ყველა გამოიყენება როგორც ხალბატონებისთვის ასევე მამაკაცებისთვის კი ბატონო გვაქვს ასევე კონკრეტულად მამაკაცებისთვის თავის და ტანის დასაბანის საშუალება გვაქვს გაპარსვის შემდეგ ბალზამი და გვაქვს დეოდორანტი მეტი რაღაც მეტი აფამიფერტობით შუა მამაკაცებისთვის აი დეოდორანტების ხაზი ძალიან საინტერესოა თან მე თინეიჯერების დედა ვარ და ამასახში უკვე ჩნდება საჭიროება მათი მოხმარების და დგება საკითხი უსაფრთხოების. კი ბატონო, სებამედის დეოდორანტები აბსოლუტურად უსაფრთხოა, იმიტომ რომ არც ერთი დეოდორანტი სხვადასხვა ფორმის გვაქვს, სპრეის ფორმის, ბურთულიანი ფორმით, არც ერთი არ შეიცავს ალუმინს. და საუფლე ჭირკვების დახშობა არ ხდება და შესაბამისად ძალიან პატარა ასაკიდან მოზარდებშიც კი შეიძლება ამის გამოყენება და რეკომენდაცია. აი უკვე 10 წლიდანაც შეიძლება რომ გამოვიყენოთ დერმატოლოგებიც უწევენ რეკომენდაციას. ნუ სებამედის ზოგადად გერმანელები ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ამ კვლევებს და უამრავი კვლევები არის ჩატარებული ყველა პროდუქტის გამოშვების წინ და ისე პროდუქტს არ გამოუშვებენ, აი მილიონობით კვლევა ლაბორატორიული კვლევების ანუ ჩვენს ვიცით ამ ლაბორატორიაში ნამყოფი ვარ და ნუ ძალიან მაღალი დონის ლაბორატორია აქვს და ხარისხზე ეხლა ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ ბავშვის ხაზზე, სხეულის სხვადასხვა მოვლის საშუალებებს, მაგრამ არ გვილაპარაკეს სახის უშუალოდ სახის კანის მოვლის ხაზზე. მე ვიცით რომ გაქვთ ესეთ შესაძლებლობა სახის მოვლის სხვადასხვა ხაზი აქვს, რომელიც ყველაზე პოპულარული არის სებამენტში, ეს არის აკნეს ხაზი და აქვს ყველა პროდუქტი აბსოლუტურად რაც საჭირო აკნეს სამკურნალოდ და მოზარდებშიც შეაკნე მაგალასაკშიც კონდეთ და ამ შემთხვევაშიც იყენებენ და ძალიან ეფექტურია და ჩვენი დერმატოლოგები ძალიან აქტიურად რეკომენდაციას უწევენ. გვაქვს ასევე სიცილის ხაზი, აი უპეროზი ალბათ როზაცია, კი ბატონო, და ამ შემთხვევაშიც ამშვიდებს კანს და საკმაოდ ეფექტურია. კიდევ არის ძალიან ესეთი პრობლემა, ვისაც ძალიან გამომშრალი აქვს კანი. ატიპური დერმატიტი სხეულზე თუ სპეციალურად ძალიან მშრალი კანის სერიაც არსებობს ამისთვის, ან მთლიანი სხეულის, სახის, ხელის, ფეხის დიაბეტი, როდესაც აქვთ ადამიანებს, მაგ შემთხვევაში აქვთ ხოლმე პრობლემა, როდესაც გამომშრალი აქვთ კანი, ან ქუსლები უსწრებათ ხოლმე ხშირად, შეხორცების პრობლემა. აი ეს ხომ არ არის ახლა ტერფის და ფეხის საკითხი. ეს არის ჩვეულ ფეხის კემი, სებამეც აქვს სამნაირი, აქვს დახეთქილი ქუსლების, აქვს მშრალი კანის და აქვს ჩვეულებრივი, რომელიც მენთოლს შეიცავს და წვივებზე შეგიძლიათ წაისვათ და კვეთს გაგიწევთ რეკომენდაციას წელი დღეს ამუშავოთ ღირს შემდეგ. ანუ შეშუპება სხვის. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, განსაკუთრებით ქუსლიანი ფეხსაცმელებით მთელი დღე რო დადიხარ, იშუპება ფეხი. ასევე ქუსლების დახეთქვა ძალიან აქტუალურია ზაფხულში. კი, გახსენი, ამასონიც ნახოთ. ქალგანსოფო, ვიცი რომ აქცია ვაუჩერების. ამაზეც თუ შეგიძლიათ რომ კი ბატონო, რომ ფასი ყოველთვის სებამედი მუდმივად და PSP ანებიურებს ჩვენ მომხმარებლებს და სულ თავაზობთ ხოლმე რაღაც განსაკუთრებულ აქციებს. ეხლა გვაქვს ვაუჩერების აქცია, გარკვეული მცირედი თანხის შენაძენზე, ეს შეიძლება იყოს პირობითად ორი პროდუქტი, შეგვიძლია ესეთი ვაუჩერი გადავცეთ. როდესაც უკვე ორი ვაუჩერი ექნება მომხმარებელს, შეუძლია საყოფაცხოვრებო ტექნიკა გვაქსაჩუქრად და ადგილზევე აფთიაქშივე გადაცვალონ. უი, რა კარგია. და ძალიან ესეთი მომხმარებლებისთვის მოსაწონი აქცია არის და საკმაოდ კარგი აქცია. ეს გაგრძელდება 20 ივლისამდე და საქართველოში ყველა აფთიაქში არის PSP-ი ვაუჩერი. ანუ ორ პროდუქტს თუ შევიძენ, კიდევ ერთხელ რომ იყოს. შეიძლება იყოს ერთი პროდუქტი. აი საკმაოდ ცირეთ შენაძენზე ერთ ვაუჩერს ვაძლევთ და შეუნდა შეაგროვოთ. შეგვიძლია ადგილზე შევიძინოთ და ორი ვაუჩერი მოგცენ, ან სამი და საჩუქრები იწყება 2 და 3 ვაუჩერი და ძალიან საინტერესოა. ეს რა მაინტერესებს, ყოველთვის ნებისმიერ ხაზში არის ბესტსელერების სია, ან სამეული, ან ხუთეული და დარწმუნებული ვარ, რომ სებამეც აქვს და მე მაქვს ჩემი საუკეთესო სამეული თქვენი პროდუქციიდან და მაინტერესებს თქვენ რა მაქვს. მე მგონი შრატი ხო არ არის, იმიტომ რომ სახის შრატია აქვს კიდევ განსაკუთრებული. ეს ახალი ხაზი არის, პროს ხაზი გამოუშვა. იცით როგორ არის, სებამეც არის დერმატოლოგიური და ჩვეულებრივი კოს
კოსმეტიკური საშუალებები. პროსხაზი უფრო კოსმეტიკურია, ასაკების მიხედვით არის, შრატი არ ქონდა სებამედს. Და ეხლა სამი ტიპის შრატი აქვს სხვადასხვა ასაკის მიხედვით. Და შრატის გამოყენება იცით, რომ უჯრედულ ზონაზე უფრო კარგად ხდება კვება და დატენიანება და უფრო ეფექტური არის, ამ შრატს თავისი კრემიც მოყვება. Და რაც შეეხება პოპულარულ პროდუქტებს, ბავშვები არის სებამედში ძალიან პოპულარული. Მთავარი ის არის, რომ ნოლითვიდან შეიძლება ამ პროდუქტების გამოყენება, აქვს აბსოლუტურად ყველა პროდუქტი, რაც საჭირო არის ახალშობილისთვის. Და მოკლედ, მთელი ოჯახისთვის არის, რაც გენებოთ, ყველაფერი. გერმანული ხარისხი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. გერმანული ხარისხი. ქალბატონო სოფო, დიდი მადლობა. კი, მედია, კიდევ გაგვანები ვიურებთ აქციებით და სხვადასხვა ისეთი კომფორტული ყიდვით ამ პროდუქტის, იმიტომ რომ მე ბევრი მაქვს ახლიდან და მოვიხმართ. ამ აქციასაც გამოვიყენებ. ამ აქციასაც, რა თქმა უნდა, გამოვიყენებ. გემშვიდობებით ხვალამდე და ხვალ პარასკევია. კულინარიული დღე გვაქვს უგემრიელესი შუადღეში. ნახვამდის. ბახო, მოემზადე კიდე.